ნუ ეხლა ქვეწარმავლთან შეხვედრა, ამაზე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ, ჯგუფებიც გვაქვს, რომელიც ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობენ და პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ როდესაც დღესდღეობით სხვათა შორის უფრო გაზრდილია ადამიანებში ცოდნა ქვეწარმავლების მხრივ და უფრო მეტად იციან როგორ უნდა მოიქცნენ. თუმცა არიან ადამიანები, ვინც არ იცის ეს და ნუ პირველ რიგში მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ქვეწარმავლთან შეხვედრის დროს აუცილებლად ჩვენ მას უნდა მოვერიდოთ. მიუხედავად იმისა, ეს დიდი ზომის იქნება, პატარა ზომის იქნება, ვთქვათ, ჭრელი იქნება, დიდი თავი იქნება, სქელი ტანი იქნება თუ რა. როდესაც ქვეწარმავლს გველს ვერ ვცნობთ, არ ვიცით გარჩევა სახეობების, არც ერთ შემთხვევაში მას არ უნდა გავეკაროთ, იმიტომ რომ ამ დროს შესაძლებელია რომ მოხდეს შხამიან გველთან კონტაქტი და ნუ რა თქმა უნდა შხამიან გველთან კონტაქტი შეიძლება დასრულდეს კბენით და უკვე ნუ მერე დახმარება დაგვჭირდება.